Lela Guledani, samokavko tanhomisa da konfliktis daregulirebis sakitxebshi Abkhazetis Avtonomiuri Respublikis ministri. Მოგეხსენებათ, რომ აფხაზეთის მთავრობამ ახალ დაკომპლექტებულ მთავრობამ გადაწყვიტა, ანუ გადაწყვეტილი აქვს, რომ ყოველ კვარტალში ერთხელ მაინც ჩვენს დევი მოსახლეობას ანგარიში ჩააბაროს. Სწორედ დღევანდელი შეხვედრაც ამ მიზანს ემსახურება. Ჩვენ გვინდა დენილ საზოგადოების წინაშე წავსდგეთ იმ ჩვენი ანგარიშით კონკრეტული საქმიანობებით, რაც ანუ რაც გამახორცილეთ მთელი ამ ბოლო რამდენიმე პერიოდის განმავლობაში. Ჩვენი უწყების შესახებ მინდა კონკრეტულად მოგახსენოთ, რომ ჩვენ სულ რაღაც ორი თვე არის დაკომპლექტით და ძირითადად იცით, რომ მუშაობთ კომპლექტის დარეგულირების საკითხებში და სამხალხო თანხმობის მიღების საკითხებში. როგორ მივახციოთ ამას კონკრეტულად აფხაზებთან? ჩვენი სტრატეგია და სამოქმედო გეგმა არის დამუშავების პროცესში, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენი სურვილი იყო თავიდანვე, რომ მთლიანად ჩაგვერთო სამოქალაქო სექტორი მის შემუშავებაში და ინიციატივები წამოსულიყო და ახალი ხედვები ქვემოდან, ანუ თავად დევნილი მოსახლეობის მხრიდან. ამასთან დაკავშირებით ჩვენმა მინისტრის აპარატმა თითქმის ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია მოიცვა, ვისაც კი კონფლიქტებზე უმუშავია. მათი გამოცდილება, კვალიფიკაცია გვინდა გამოვიყენოთ, მათი ხედვები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. ისინი თანამშრომლობისთვის მზად არიან და ძალიან კარგი განწყობა მოდის მათგან, რომ ესეთი რაღაცა დიდი ხნის განმავლობაში არ მომხდარა და აფხაზეთის მთავრობას არ ჰქონდა, ასე ვთქვათ, ღია კარები არასამთავრობო სექტორისთვის. ჩვენ ასევე ვაგრძელებთ მუშაობას დეულთა კომპაქტ ტური ჩასახლების ობიექტებზე მისვლასთან დაკავშირებით, ანუ ჩვენ დემილ ხალხთანაც გვაქვს ძალიან ხშირი კონტაქტი და ადგილზე პრობლემების შესწავლასაც შეეხება ძალიან კარგად ფლობთ ინფორმაციას და თანამშრომლობთ ადგილობრივ თვითმმართველობასთან, ცენტრალურ ხელისუფლებასთან, ჩვენი პირადი კონტაქტებით, რომ რაღაც კონკრეტული პრობლემები დევნილებს მოუგაროთ, ეს რაც შეეხება დევნილ საზოგადოებას. ასევე ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებთან, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის კომისია იქნება ეს, თუ ბატონ გუბა სანიკიძესთან დიასპორების საკითხების, ანუ საკურატორო სფერო იქნება ეს, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტრო, დიასპორების საკითხებში სამინისტრო, ბატონ პატა ზაქარიაშვილის სამინისტრო. ჩვენ აბსოლუტურად ყველასთან თანამშრომლობთ. უნივერსიტეტებშიც სამუშაო ჯგუფები შევქმნით, გვინდა ახალგაზრდების ჩართვა. მე მინდა დევნილ საზოგადოებას მოუწოდო, ასევე დევნილ ახალგაზრდებს, რომ ჩაერთონ აქტიურად. ძალიან წუხვართ, როდესაც მივიდივართ ობიექტებზე, დევნილი ახალგაზრდები თავიანთი პრობლემების მოგვარების კუთხით ან დაბრუნების მოტივაციაც ძალიან დაბალია მათში და გვინდა, რომ ჩვენ ისინი დავითანამშრომლოთ და ჩვენ ხარში ამოგვიდგნენ კონკრეტული პროექტები ერთად განვახორციელოთ. დევნილებსაც მინდა მივმართო, რომ საერთო პრობლემების ირგვლივ ქონდეთ ერთიანი ხედვა. ძალა ერთობაშია, ძალიან ბევრჯერ მითქვამს მე დევნილებისთვის, ანუ მათი კონკრეტული პრობლემები კი არის ძალიან რთული, მაგრამ თუ კი ერთიანი მიდგომა იქნება მათი მხრიდან, კონკრეტულ პრობლემებს ძალიან კარგად მოაგვარებენ და მათ ერთიანობას უსურებ. ასევე მინდა იმედი ჩაუსახო, რომ ჩვენს ხელთ არის ჩვენი ბედი, ჩვენი მომავალი როგორ გადაწყდება და ჩვენი ბედი ჩვენ თვითონ უნდა დავგეგმოთ. მინდა ჩაერთონ ამ პროცესში აქტიურად და ერთად გადავწყვიტოთ, თუ როგორ დაველაპარაკებით ჩვენ აფხაზ ძმებს. ანუ ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა მარტო არ უნდა გავაკეთოთ აქცენტი ამაზე, ჩვენ აფხაზების გულებიც უნდა დავიბრუნოთ. მათი მხრიდან არის პრეტენზიები, რომ თქვენ მხოლოდ ტერიტორიული მთლიანობა გაინტერესებთ და არ გაინტერესებთ ჩვენი გულები. მე მინდა მივმართო აქედან აფხაზეთის ანუ დეფაქტო წარმომადგენლებს და ყველას, ვინც კი გადაწყვეტილების მიღები პირები არიან. ჩვენ წუხართ იმაზეც, ვინც დატოვა აფხაზეთი ჩვენთან ერთად, ვინც რუსეთში გადავიდა, ამ კონფლიქტში არ მიიღო მონაწილეობა. ჩვენ მინდა ყველა ერთად დაუბრუნდეთ და ერთად ვიცხოვროთ, ერთად მივახციოთ იმ თანხმობას, თუ როგორ ვიცხოვრებთ აფხაზეთის ტერიტორიაზე. მე მინდა დიალოგისთვის დღეს მოუწოდო და მივმართო ჩემ აფხაზ კოლეგებს, ანუ ჩემს მოძმე ხალხს. ჩვენ ეს იყო რა თქმა უნდა ხელოვნური ომი, ყველამ ძალიან კარგად ვიცი ჩვენ ანუ ერთი კულტურის კავკასიელები ვართ, წარმოშობა ერთი გვაქვს ჩვენ და ეს გაუცხოება იყო ხელოვნური და მინდა დიალოგისკენ აქედანაც მოუწოდო მათ.
Da, sama logica mea zmeinte a gătit rom serioasul proiect chiar tare, pentru că conflictele bizare gulire biscuit, chiar ce întreținem și lovania demnili mesajele obisnuiți din ea, nu mătii credo bie, acasă găsătul al sine, pentru că cineva gătit chiarul că știe genili guaps, da, este da devs carg, sama cu toate gătim așa, pentru că când zvanul este rogorii măcmedot concretul concretul adrac, medit în avizia vei gădat gat, aiam pola pentru că dacă ușire bie, da, ce mi zile am îți dau astrul, tu care am îți dăm ce tu care am și gătit chiar bigat. Am însuit a gipa suhept. Get cu tehla noiembrie, oficial ura dat ginele bicei knat. Chramit noiembrie, magram rogot sa seti structura da complecta. Chuidmet ian ruidan nu cu concursi sa si chuint am shone biavi planet. Surat chramit adamiani musa optes statit tratar zgatvalist nebunde. Tolshi cule bici sarat cuti adamiani anu su camundi sus dautri adamiani. Esi o dia chortviani angarishi. Samukalu cu tehla noiembrie de conflict is da regulire bisakit chepsi abxazetis ministris aparati. Gamul Chakide va prăsta sa constituție și sa apce și eu cuvenit, etnicura ta prazebis, romnevit, periodul de consultație a zguițeven, deci unde se sam și au gupe, cu zalian pe Euriguax, David Etan, se mușeau banul, samit sniru, banul, conflictologe, bisic neva politicul, rici gupi, kneva, hagazduli, kneva, da, se șende, zalian pe Euriguax, sam și au gupe, și eu cuvenit, tam, o mal și tu ne și eu cuvenit. Nu, activul at mușeau, sam ca cu sector, tam, da, titon devnileptam. Citra, pirda piri, diah, gasagebia, nu, ce-am simit om David, că ce-s avantele, am fost gama lobe și tu raga, kete bula, rogut, sam tau robo, doneze, asere, ara sam tau robo sectoris, doneze, da guaxu, că se rezulti dascune, da gvinda, soret am dascune, sa puzoze, ahali, hedebi, ceaf tot, da aris, ca ghide, bimodis, ara sam tau robo sectoris, da naseve, devnili musahle obisagan, da, polazic argi, anurat smodis matgan, esaris, rog, pirda piri, dialogis datske, ban, esaris, auțelebele de inițiative, modis cu evi de nano, cu evi de pene bidan modis, anu, ich da pe unda de la paracot, ce ne-a prazeps, da, cu atara și am avut lisc, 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 și am avut Nu mă var imageiani, abhazetis ganatvebis da kulturis ministri. Toda gasakviria. Așa cum vrei, mi-ți pare rău. Schrătul este ganul meu băși. Ara perial câte te poți. Mă tiați din gama gdes. Nu vă găvei tiați, să mă zonele cam să fur de astea adres. Pe ce mi politicul își așează de bam conda din dinare moale nevze. Mă copilii parlamentii ce vrei vărda. Am xanax să agașul zălian a xros bicișnovdi. Așerom. Da, e ziua situația. Talia, ai msak mes paketebdi, sahem ze potiat, rad se e pereba. Politicul ce mi se heduleba, absolut, da, se hebia tiate schovreba, se mi dorom. Rad sahem ze posat schov, da, imas paketebdi. Rama, spredolobaș, temnili teatri, cu gastrolebze, egipteși, kairoși, temnili teatri, cu taganke steiaci, moscovși, gastrolebze, e zaris, armoudgeni lirăm, tabski ar vikeb, e zarhteb. Imi s-a uzdar mazari tanha cirdem. Este tanha muzie buligo, ce mi-e gobre bismier, pana ima adamiani bismier, vin se ikarian, akarian, kapantule biarian de puliak. Mua harhet ce este iatma da mi gavit. Ho, uțeba, srat ce e heba, mi-a absaubro, hruci la morbede, vin cu ministrii, da, vin mușa obdam.
Ala stavi gzit gaumarjos. Ara var meis katsi rom vezio vigatsashi ragats. Chven erti ram gavaketet rom tviton uceba me damkhvta zalyan kargi adamianebi dakomplektebuli, vins mushaobs amuceqebashi, me khvedolobashi maqs ganatlebis da kulturis saministro. Magram rogor aricit adamiani romodis tavisi khedva aqs. Unda gakhvide khalshi, unda mikhvide skolashi, unda mikhvide baghshi. Sheideba ragatsa shen ar moqtsons ragatsa, mara unda shen tav zlio, imetone tsudi situatsia dakvteba, imat unda mousmino. Kham unda gadmoiqvano pedagogebi უცნაური რაღაცა იმ ტერიტორიიდან, რომელიც შენ ახლა არ გეკუთვნის და შენია საქართველოსია, აი გალის რაიონიდან გადმოყავს პედაგოგები, გენიალური პიროვნებები, ამ სიტყვას ვამბობ ხმამაღლა, იმიტომ რომ დადგება დრო და ღმერთთან უკნას არ დადგეს ეს დრო, რომ ამ ადამიანებს გმერებად შერაცხავს საქართველო. ისინი უზარმაზარ საქმეს აკეთებენ, მაგრამ რომ მოდიან ჩვენთან, თუ ვინმე ტელევიზია მოვიდა ან ფოტოაპარატი აიღო ვინმე ხელში, შეტრიალდებიან და ზურგიდგებიან, იმიტომ რომ არ სახელს ამბობენ და არ ზგვარს. Da, pixele barundat. Aia se opași, cnelias, ucure, badamias, aia se agipa, emoții izgareși. Ce mi s-a momolu, gegime, bisaris, mepcnilo, bratșei, leba, amadamiene bis, gadmo, pana, sikidan, amadamiene, și cartele bis, gergele bis, gadmo, dian, amas șeriu, saphazim. Tu me, oftis, ase vambu, me, ahla, mindadam, kniam, sam sahurs. Abhazetis culturist da ganartebis ameristroshi unda shekhna samsakhuri tsekta datsvis es arari samtsokharo da amdros im territoriaze romesas abhazeti kvia aris amit mem gvoria rom teli sakartvelo amit amaqobs rom ik rogori dzeglebia me argulismob bichvintas argulismob drandas da ilors da bedias da nu saotsari ragatsa khteba ai tu me amas vambob, chemi misia mashin ikneba shesrulebuli, tu dges am situatsiashi, dges am situatsiashi, akidan tsasuli adamiani shekhta, ikaur dzegta dasvis armomadgenels, adamians mis kheli tsipeba es sakme, abkhazi da kartveli, romelime chamogdebul kvas, an adgils, ikneb ragatsa kartul asos, romelis moshorebuli eklesias da ezoshi, gdia am situis pirdapir gagebit orive abkhazi da kartveli aigebe da tavis adgils miuchenen im kedelshi ai mashin me chavtri rom chemi misia shesrulebulia me chemi misia shevasrule ai am tamandobobas tu es me gavakete me vtsdilob es gavaketo ai es ari mtavari ai magalitad gushin akhla ubralo magalits moqvebi chven akhla khan viqavit dasavlet sakartveloshi kudaisis regionshi da shevtit ik mosakhleobas khonis rayonshi shevtit ქუთაისში, წალდობოს რაიონში, კოპიტნარის დასახლებას ეძახიან, სადაც ჩვენები ცხოვრობენ. მე ვთქვი და ბაღის გამგე გადგა და ვაიმე იცით რა, ცოტა ძნელია ვახ ამაზე ვისაუბრო, მაგრამ ეს თქვენ არ გეკუთვნით, ესე იგი ბაღი ჩვენს დაქვემდებარებაში არ არის. აფხაზეთის სტრუქტურებში არ შედის ას სკოლა, არც ბაღი, მაგრამ თქვენები არიანო სულ ბაღში. სკოლაში 80% თქვენები სწავლობენ, მაგრამ ბაღში 100% თქვენები არიანო და სათამაშო არ არისო, აი ბავშვებიო, სათამაშო რაღაცა კასრი რო არის, რაღაცებიო ხელს იჭრიან. Ну გული შემეწუხდა. ნოთქი დასვი რაღაც სათამაშო არ არის. შევპირდი რომ ჩვენ მეთქი მე გამოვაგზავნით ჩემს მოადგილეებს და მეთქი სათამაშოსაც ჩამოვიტან და რაღაც რაღაცებს. აი გუშინ იყვნენ ორი მოადგილე იყო მინისტრის ჩაბზანებული ქუთაისში, იმ რეგიონში, წყალდობოს რეგიონში და ხონის. Ik scolebs arapei ar shevpirdit, magra ragasa sachukari skolasats gauketet. Unda genakhat, rom ekha dges miqvebian am adamianebis tvalebi. Rom imat, ro shepirdi da ro sheusrule zustad im dros. Dar gadaatside am dros arapei ar gaakete, ra aria satamasho ragasa tojinebi, mankanebi, nu kargi. A 1000 laris. Aha. Ara magram amas ara aknishnuloba. Erti mankanas ro chagetana. Ის რომ ის სიტყვას ასრულებ, სუსხონაირი კუთხით გიყურებენ, სუსხონაირად აღიქვამენ ყოველივე ამას. აი ეს არის მთავარი. ამას აკეთებს დღევანდელი აფხაზეთის მთავრობა. ეს ამას ხაზგასმით ვამბობ. დღეს ვიღაცები უკმაყოფილო ადამიანების რაღაც მეუნებიან, მე არ ხსნი ხოლმე Facebook-ს და არ შევდივარ ხოლმე, იმიტომ რომ ჩემთვის ეს აბსოლუტურად მეუღებელია. ამ ენაზე საუბარი, მე შევიძლია ასე ვისაუბრო, ადამიანს ადამიანურად ვისაუბრო და ვიღაცები რაღაცა გულნაკურები, ვიღაცა რაღაცა პრეტენზიები აქვს. პრეტენზიები ამ 9 წლის მანძილზე უნდა ქონოდათ. როცა კეთდებოდა ესეთ საქმეები, რომელიც საქართველოს არაფერში რო არ გამოადგება. და ეს უკეთ
ჩარეცხილი წლებია. თვითონ რო ეძახოდნენ, ჩავრეცხეთო, აი თვითონ არიან ჩარეცხილები. Ara mea am avut ceodată. Și arul, e să mi mi. Vala peri mă guare bolii, valgan mi vide să cum zonul da ți coada, mi madloba unda utran. Să catolos, ian atle bis de medicinier bis aministros, pinis, mis moadgileps, am ascult pe lat mabob rom, imat mă vala peri gaagete zi mi s-a pisrom, e să cum zonul bi, ugi ce vide zugdi ci, ugi scolepsi ce vide da, მომავალი წლისთვისაც აპირებენ იმას, რაც შეპირდნენ იქა ორ მასწავლებლებს და მოსწავლეებს. Მე უღრმეს მადლობას მოვახსენებ განათლების და კულტურის სამინისტროს. Მე მადლობის თქვენი კაცი არა ვარ თვითონ ბუნებით, მაგრამ ფაქტია და ეს ფაქტი უნდა აღნიშნო. Ara, protest, ჩვენ გამოხატავთ, მაგრამ თქვენ ინფორმაცია არასწორი ინფორმაცია. Დედა ენად მეგრული ენა არ შემოუტანიათ, იქ რუსულ აფხაზურს და რუსულს ასწავლიან. Ეს ვიცი, თქვენ როგორი ინფორმაცია გაქვთ, მეც ესეთი ინფორმაცია მქონდა, მაგრამ გადამოწმებულია ეს მეგრული არ შემოუტანიათ. ამიტომ ვამბობ იმ პედაგოგებს, რომლებიც ჩვენ გადმოვყავს აქეთ და ისინი გმირები არიან, მეთქი, ოჯახებში მიყავთ ბავშვები, თავიანთ ოჯახებში. Vigasis cu sojaci, vigasis sojaci, da, ica saulien, ca guete si cutarebe, da, ca tura de la voie sau vrebia, adamianem, ae sari sa oțleba. Am asumat, am obțit hileba, am asumat, la gata sacmis gagete, da, ce nu, ce zile bis de gorat, bagete, ce nu vedzem, da, ce e de ba, es mama, sahle de gore, vite ce mi zile, vi sau vrumă, da, am as, tu ton abhazebi, mi zgad modien, da, ae, ce nu zic, imbe, tanu tieto baru aut. Eu sau am tot voie și iți te văd că ești gafă, vrebuli am băbie, vreau să operație o gătă de bă. N-a gădă abhă, zic i-a, s-o cum i-a gătă măsul, s-o ce i-a gătă măsul. Dima, da bine, s-a gătă măsul. Vă abhă, s-o tietă bă, este nișe de amele uca. Ari, s-a gătă bă, gătă de bă, asim tăl da se hăl da gărpe lui bă, iară. Programa rău, tisi rohte bian, ho, programa zgemulo, imitonu, bevri dagas arședis, bevri dagas aritsia, la ketideba, rogur ketideba, ise dagas azgaige, khandi gali, ise dagas azgaige, gitre bian, gaut sebuli, khari, imitonu, soria, aritsia, umalaven, dagas azgaze bihteba, mara, vala pe saketebe. Trainingem s-o gura, da bine, trainingem s-o gura, gadian, mara, rarici, etrames mi-ți gura, vala pe s-mi mihtebit. Pedagogi გადმოვიდა და ორწუთიანი სიტყვა ითხოვა იქა ორმა პედაგოგმა. Აი ითხოვა რომ რაღაცა მიმართვა გაიგეთებია ჩვენს მიმართ. Იმან ორი წუთის განმავლობაში ქართულად ილაპარაკა, ქართულად. Აი ვინც მე გაუგნებული ვიყავ, მაგრამ ეს ადამიანები ვინც ჩემზე კარგად ერკვევიან ამენაში არნოდ ჩიქობავას გაუკვირდებოდა. ისე ილაპარაკა ქართულად. Da, ის ბავშვები, რომლებიც ჩამოვიდნენ აქ და კონკურსში მიიღეს მონაწილეობა, აი, წერენ. Ალბათ გეკნება წაკითხული გამოვიდა ცალკე წიგნად, აი, რას გზნობენ, როცა გაკვეთილი მზე ზიანი. Იქა ორი ბავშვები, ქართველები, იქ, იმ ტერიტორიაზე. ისინი წერენ თავიანთ განცდებს. Ამის მიხედვით ახლა გამსახურდიას თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი დავით საყვარელიძე დგამს სპექტაკლს. აი, ამ ბავშვების მონაყოლზე. Იმათ თვითონ, აი, თვითონ განცდას წერენ. Განცდას, ამ განცდების მიხედვით დაწერეს. Აი რას გძნობს? ამაზე იდგმება სპექტაკლი. Აი როგორი ქართულითა ეს დაწერილი. Როგორ მეწყველებენ, როგორ აზროვნებენ, აი ეს ამ თავი. Აი ეს არ უნდა დაიკარგოს. Უნდა ეცადო, უნდა ეცადო და უნდა გააკეთო, თავზემო ძალა არ არისო, ნუ რაღაცა უნდა მოძებნო რესურსები, რომ რაღაც ამ ადამიანებს რაღაც თვალებში უნდა უყურო და უნდა გააკეთო ისე. რაღა აბა მე არც ისე უნიჭო მსახიობი ვარ, რომ მინისად ვიმუშაო. ხო, მე ვარ საქართველოს სახალხო არტის, ამას ამაყად ვამბობ. იმიტომ რომ ლეო ფირფანმა იცოდა, აი დედასა ბიძარო მყავდეთ ცეკასაო და მე ვუთხარი, რატო ამბობ მეთქი ლეო ამას, ჩვენებს მომლებოდი, დიდი კაცი იყო ლეო. Შენ მეტი რას უნდა მიაღწიო საქართველოს სახალხო არტისტი ხარ, მთელ საქართველოს უყურ ხარ, ფილმი არ გამოდის, შენ არ თამაშობდე, ყველგან მთავარი როლი გაქვს თეატრში და კინოში. Რატომ მეთქი და? ო, ისე მართალი ხარ, იმის არ იყოს. Მე ახლა არაფერი არ მაკლია.
ევარ ძალიან ცნობადი მსახიობი. Და რას როლები იყო და საოცრება ყველა ნათამაშები მაქვს თანაც კარგად. Მაგრამ აქ იმიტომ მომედი რომ მე სურვილი მაქვს გავაკეთო, არ ვერ გავაკეთებ, ეგრევე წავალ. მე სკამჩაჭიდებული კაცი არა ვარ. Amitom e khandekhano ai chvero vikribebit ministrebi khandekhan baton vaqtanis meurebi khome gamantavisebda khal shevidi am chatshoshi bogzovebit tsatsadie meureba amitoro me martamida gulis ragats gavaketo da gamova gamova ar gamova mertpa shidobashi moakhmaros bobolos mis dajdeba im skamze romelsas ministris skami kvia kho aghalba tken akha aset interu ars mogismeniat mara es asia kho dia es es marideba არა ასე რომ ახლა მე არა ვარ ის კაცი მე არ ვარ ის კაცი ახლა ვიღაცას ბაქობა და ჟენევაში ახლა ჩვენი ხელმძღვანელი და აქედან მინდა ვთქვა ვახტანგ ყოლბაიას ყოველთვის უკეთებია ქართული საქმე მე იმ იქს იგრეკის გასაგონად ვამბობ ვინც ფეისბუქზე რაღაცებს დებენ ყოველთვის ქართული საქმე უკეთებია არავის მაქებარი კაცი მე არა ვარ მაგრამ ის კაცი ცდილობს და მოდი ერთი ვაცადოთ და ჩვენ მასთან ერთად ვაკეთოთ ის საქმე რომელიც აფხაზეთთან უფრო დაგვაახლოებს და არ დაგვაშორებს. ეგ არის მთავარი და ღმერთმა ყველას ხელი მოუმართოს. ჩემს მოწინააღმდეგესაც და არამოწინააღმდეგესაც, ვინც ამ საქმეს გააკეთებს და დააახლოებს აფხაზ და ქართველთან ერთად. პირველი მე დავკრავ ტაში. უზადი დადო. მოგესალმებით, ვასილ ხორავა, აფხაზეთის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრი. პირველ რიგში მადლობა, რომ მოგვიწვიეთ, მადლობა, რომ გამოყავით დრო და გვისმენთ. იღებ ჩვენგან ამ ინფორმაციას, ეს ძალიან მნიშვნელოვანია თქვენთან თანამშრომლობა, ვინაიდან რეალურად ის, რაც დღეს კეთდება აფხაზეთის მთავრობაში, გვინდა რომ იყოს სწორად ახმული, ანუ დანახული. რაც შეეხება თვითონ თუ რამდენი თვის შედეგებზეა ახლა აქ საუბარი, მოგეხსენებათ 24 სექტემბრიდან 2013 წლის ჩამოყალიბდა ახალი მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობა, შემდგომ მოხდა ცვლილებები, ანუ ზოგიერთ სამინისტრო შეიცვალა პროფილი, ამ შემთხვევაში ქალბატონი ლელა სამინისტრო, რაც შეეხება თვითონ იმ უწყებას, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, ადრე იყო ცალკე ინდივიდუალურად ფინანსთა სამინისტრო და ინდივიდუალურად ეკონომიკის სამინისტრო. მაგრამ 2014 წლის უკვე 8 იანვრიდან, ნუ რა თქმა უნდა, გადაწყვეტილება უფრო ადრე იქნა მიღებული, ჩამოყალიბდა ახალი სტრუქტურა და 17 იანვრიდან 2014 წლის შეუდგა გაერთიანებული სტრუქტურა უკვე მუშაობას. რაც შეეხება თვითონ საკითხებს, ანუ როგორც ანგარიში, რადგან დავინახეთ, რომ ამ მიმართულებით არის აქ დაინტერესება და ძალიან სწორიც არის, მოგახსენებთ, რომ ძალიან რეალური ნაბიჯები არის დღეს აფხაზეთის მთავრობის მიერ გადადგმული იმ მიმართულებით, რასაც ქვია დევნილების სოციალური საკითხები, რასაც ნიშნავს ჯანდაცვის სფერო. ნაწილობრივ ქალბატონმა ლელამ, ბატონმა დიმამ ისაუბრეს იმ ნაბიჯებზე, რომელსაც მათი უწყება დგამს, ახორციელებს ყოველდღიურად. მე ვიტყვი, რომ ისინი ძალიან მოგზალებულნი იყვნენ, იმიტომ რომ უფრო მეც აკეთებენ სინამდვილეში და ამას თვითონ დევნილების საზოგადოება ძალიან გარკვევით ხედავს. რაც შეეხება თვითონ მთავრობის მუშაობას, მე შევეხები მთლიანად ჯგუფის მუშაობას. მე აქ მაქვს დოკუმენტი, ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი. აქ არის წარმოდგენილი 374 ობიექტი, ჩასახლებული ობიექტი, სადაც ჩვენ აბსოლუტურად სრულ ინფორმაციას ვფლობთ, თუ რა ხდება ამ ობიექტებზე. ვფლობთ რა გაგებით, თუ კონკრეტულად რა ჭირდებათ. აქ ძალიან დეტალურად არის ახსნილი ეს ინფორმაცია, თუ რა ჭირდებათ მათ კონკრეტულად დღეს. თუნდაც მათ ობიექტს, თუნდაც იმ ჯგუფს, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ცხოვრობს იქ. მოგეხსენებათ, ამას ხაზი გაუსვა ბატონმა დიმამ, დაახლოებით 10 დღის წინ მთელი მთავრობა სრული შემადგენლობით იმყოფებოდა იმერეთის რეგიონში და როდესაც იყო შეხვედრები ხონისა და წყალტუბოს რაიონში არსებულ ასე ვთქვათ დევნილების ქალაქებში, იქ ძალიან ბევრი პრობლემა წამოიჭრა. Ну ლოგიკურიც არის. Проблема დღეს დევნილს აქ ძალიან დიდი. ყველაზე მთავარი პრობლემა ისაა, რომ მას არ აქვს საკუთარი მიწა, არ აქვს საკუთარი სახლი. და ჩვენ რა თქმა უნდა ვიმედოვნებთ და ამ იმედით ვცხოვრობთ, რომ ძალიან მალე დაუბრუნდებით საკუთარ კერას.
Manam de rat ce e varsevul sakit hebs, mogul se nevatro, umnișnumani sakit hia, jandas vis pero. Sori da mi-am artulevit, da, hlevit, ramoden metrisin, radgan chuen demnileps mi-vet concretului, irovaro, da, hlevit, ertuiraș mi-vet, ce se va mizomeps, utrebe magada inatile sarsevului, samocerele probleme vide, da, hlevit, ramoden metrisin. Sore tro imeret region și imkopeboda jandasvis ministri, imkopeboda piradat me, da ikna shemdegi gadaqvetileba miqebuli, anu konkretulad sakmistan dakavshirobit ro vilaparavt, anu ra navigi gadaitda, rogo sheileba ro shevapasot. Navigi iqo shemdegi, anu abkhazetis mtavrobas gaachnia 18 poliklinika, romelits misi dapuznebuli. Akidan natsili aris tels dasavlet sakartveloshi, natsili unebrevi aghmosavlet sakartveloshi. Sore do dasavlet sakartvelos poliklinikebis khemdvanelobtan ikna ძალიან დიდი შეხვედრა მოწყობილი, სადაც მათ მიიღეს თხოვნა დავალება, ესე ვიტყოდი, უფრო სწორი რო იყოს, რომ თვეში ერთხელ თითოეულ ჩასახლებულ კომპაქტურ ობიექტში განხორციელდება უფასო სამედიცინო გამოკვლევა ყველა დევნილისთვის. ხოლო ჯანდაცვის სამინისტრო გულისხმობს აფხაზეთის თავის პროგრამების ფარგლებში უზრუნველყოფს უფასო მედიკამენტებით. ეს რაც შეეხება კონკრეტულ საქმეს. Rad ce e meure problemă, romelic, hovela ce s-a hlevul obiecti națiilor aris, esaris, ismicis, nakotebi, romelic, devareus, compacturi, obiecte, visirgli. Amim artulevit, getvitro, cvenisa ministro, calien, cidro, tanapșol, sakartvelos, economic, sa ministro stan, da aris, calien, argidamoki de buleba. Gulismov, šemdoms, rom konevis, martvisa agento, ușol, romelic, aris, sa ministro sibi. Aris aktivurat ჩვენთან ჩართული იმ საკითხებით, რასაც ქვია მიწების რეგისტრაცია, მათი უზურპირებული გადაცემა და ასე შემდგომ. Რაც შეეხება ამ კონკრეტულ ობიექტებს, რომელიც იმერეთის რეგიონში განთავსებული, მოგეხსენებათ, როგორც ხაზი გაუსვეს, არის ქალაქები დევნილების. ჩვენ თვითმმართველობებთან შევთანხმდით შემდეგზე, რომ ისინი მიმართავენ თხოვნით ეკონომიკის სამინისტროს, რათა ეს არსებული მიწები გადავიდეს მათ ბალანზე, მხოლოდ ერთი მიზნით. Ჩვენ კარგად მოგეხსენებათ ამას დაუბრუნდებით დევნილებში და არა მარტო დევნილებში საქართველოში მთელი მთავრობა ერთვის უმუშევრობას. Ეს რა თქმა უნდა ამ შემთხვევაში არის ყველაზე მთავარი საზრუნავი იმისთვის რომ შექმნა რაღაცა სამუშაო წყარო. Რაც შეეხება სამუშაო წყაროს შექმნას მოგეხსენებათ აფხაზეთის მთავრობა ამ ხრივ ნაწილობრივ შეზღუდულია მოდი ისე ვიტყოდი, მაგრამ მაინც თავის კომპეტენციის ფარგლებში ძალიან ბევრი ვიმუშავეთ. Ისევ შევაწუხეთ, რა თქმა უნდა, ცენტრალურ ხელისუფლებას, შევაწუხეთ აბსოლუტურად ყველა სამინისტრო, ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა არის დევნილთა სამინისტროსთან, ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან, რაც შეეხება ეკონომიკაზე გესაუბრეთ, ჯანდაცვასთან და ასე შემდგომ. Და მივახციეთ კონკრეტულს, ანუ ეკონომიკის სამინისტრომ გადმოგცა სარგებლობის უფლებით 8 ჰექტარი სათათბურე მეურნეობა. Სწორედ რომ ჩვენი მიზანი, ანუ ამ შემთხვევაში ჩვენმა სოფლის მეურნეობის დეპარტამენტმა ძალიან სწორი გათვლა გააკეთა. Anu, compactul ჩასახლებულ ობიექტებში არის მიწის ნაკვეთები, სადაც რა თქმა უნდა ბიზნესმენი არ უზარ დაინტერესდება, რომ იქ რაღაცა წარმოება შექმნას, ხო? Anu, ჩავთვალოთ ეს არის ნაკვეთი, რომელიც არ არის მიცემული რეალიზებაში, ხო? Ამ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს სათათბურე მეურნეობა მოვაწყოთ სწორედ რომ კომპაქტურ ჩასახლებულ ობიექტებში. საუბარია 8 ჰექტარზე. Ეს არის 80000 კვადრატული მეტრის ჰექტარი, 80000 კვადრატული მეტრის სათათბურე კონსტრუქცია. Anu, amit რა შევქმნით? Amit შევქმნით რეალურად გაჩდება სამუშაო ადგილები, ხო? Anu, დევნილები დასაქმდებიან ამ სათბურებში. Ეხლა რაც ყველაზე მთავარია, ამ კიდევ დამატებით, anu, ჩვენმა სოფლის მეურნეობის დეპარტამენტმა გადადგა სწორი ნავიჯი შემდეგი მიმართულებით, რომ მოძებნა წინასწარ დამკვეთი, რომელიც დაგვიკვეთავს კონკრეტულ პროდუქციას, რომელიც შეიძლება რომ აქ მოვიყვანოთ. Anu, დევნილს დღეს გადაეცემა სათბური და გადაეცემა ბაზარი. Იმისთვის რომ იქ მოყვანილი იქნეს 100% რეალიზებული. Ეს რაც შეეხება ამ მიმართულებით. Არის ძალიან ბევრი სფერო, ანუ თვითმმართველობებთან, ადგილობრივ თვითმმართველობებთან ვახცევთ იმ შეთანხმებებს, რომ თვითონ ჩასახლებული ობიექტები დროულად იქნეს გადაცემული დევნილებზე, რათა ამ შემთხვევაში დევნილების ნაწილობრივ სოციალური საკითხები მოგვარდეს და მოგვარდეს კიდევ ის საკითხი, რასაც ქვია დასაქმების საკითხი. მოგლე ცალაპარაკო სიმართლეგითაც ძალიან ბევრია ვიცით, რომ ამ შემთხვევაში დრო შეზღუდულია. Da, am ce mă uiparglevi, am etapse. Septembrie, dar gamodis, e cu situație, magram, am șem tu concretul la ce structură zăvi sau vreau, gamodis, o vitre.